ხარში შემოპირი და გსურს დასაქმება, შენ შეგიძლია ჩაერთო დასაქმების ხელშეწყობის პროგრამაში. მე მოგიყვები რას გულისხმობს ეს პროგრამა და როგორ შეგიძლია გახდე მისი მონაწილე. დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა გულისხმობს დამსაქმებლისა და სამუშაოს მაძიებლის დაკავშირებას, ასევე მათთვის კონსულტაციების გაწევას. ამ მიზნის მისაღწევად ვებგვერდი work.net.gov.gr, რომლის მიზანია გაერთიანოს სამუშაოს მაძიებელი შემოპირები და აღრიცხო შრომის ბაზარზე არსებული ვაკანსიები. დასაქმების ხელშეწყობის პროგრამაში ჩასართავად რამდენიმე მარტივი ეტაპი უნდა გაიარო. ნაბიჯი ერთი: დარეგისტრირდი სამუშაოს მაძიებლად ვებგვერდზე work.net.gov.gr და მიუთითე შენი საჭიროებები. ნაბიჯი ორი: რეგისტრაციის შემდეგ სოციალური მომსახურების სააგენტო არჩევს დამსაქმებელს, ანალიზებს წარმოდგენილ ვაკანსიებს და გთავაზობს პროგრამაში არსებული ვაკანსიების ჩამონათვალს. ნაბიჯი სამი: ვაკანსიების შემოთავაზების შემდეგ სააგენტო ადგენს შენი უნარჩვევების ვაკანსიებთან შესაბამისობას და წარუდგენს მას დამსაქმებელს. ნაბიჯი ოთხი: შესაფერისი ვაკანსიის წარმატებით შერჩევის შემდეგ უნდა წარმოადგინოს შემდეგი დოკუმენტები: პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის ასლი, საშუალო პროფესიული ან უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტის ატესტატის ან დიპლომის ასლი, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის დამადასტურებელი დოკუმენტის ასლი, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების შესახებ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გაცემული დასკვნის ასლი, სამუშაოს მაძიებლის გარაცხადი. ნაბიჯი ხუთი: ფორმდება ხელშეკრულება დამსაქმებელსა და სააგენტოს და დამსაქმებელსა და შენ შორის. ნაბიჯი ექვსი: დამსაქმებელთან უნდა წარადგინო ვაუჩერი, დამსაქმებელმა კი ყოველი თვის 20 რიცხვამდე ბეჭდითა და ხელმოწერით დამოწმებული ვაუჩერი უნდა გააგზავნოს სააგენტოში. სამუშაო ადგილის სუბსიდირება გულისხმობს დამსაქმებლის მიერ გათვალისწინებული ანაზღაურების 50%-ით ვაუჩერულ დაფინანსებას სახელმწიფოს მიერ. სუბსიდირების ვადა არის არაუმეტეს 4 თვე. სამუშაო ადგილის სუბსიდირების დასრულების შემდეგ დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის თანამშრომლობის გაგრძელების შემთხვევაში ანაზღაურება მოხდება სრულად დამსაქმებლის მიერ.